სოლკბრული ოქტომბრზოლა გრძელდება გამომწვევ თამაშებში და ძალიან სახალისო და საინტერესო გამოწვევას მივადექით და ამით სრულდება შეიძლება ითქვას ჩელენჯების ციკლი. მეგობრებო, თქვენს წინ წარმოდგენილია მაგიდები, რომელშიც მოთავსებულია პინგ-პონგის ბურთები, თქვენ თქვენი სული შებერვით უნდა შეეცადოთ და რაც შეიძლება სწრაფად შეავსოთ სამივე ნალი. ერთი ადგილიდან მეორე. შე რა სიტყვი? კი ბატონო. მე უბრალოდ მეშინია ჩემ ცხოვრებას ხვირი არ წამოკრა სამაზე და სოფო, აბა, ჩაირთვება დრო და ჩვენ შეგვიძლია 2 1. წავიდა. აბა, სოფო, ახლა შენიც და შენმა შეგება. მიდი, სოფო, შეუბერე, მიდი. ძალიან არის ეგ. მიდი, კარგი ხარ. არა, მიდი. კარგია. დელა. ოდიში მე უნდა გამიზადებინა. ხო. მიდი. ოჩახ. წადი. კარგად. ვიჩაგიდე. ბოლომდე მიდი. არ ჩამოუშვა. კარგად შეუბერე, კარგად. მიდი შეუბერე სოფო. იმათ არ მიერ. მიდი. კარგია. კარგია, მე ისე შევდივარ, აზერჩი აქ მაიწყება რომ ბურთი უნდა დაგიდო. და დანები. მიშა, არა უშავს, მოდი ახალი. მიდი. ორივე. დადე. ძალიან არ შეუბერო თავიდან. აი ეხლა წაიღე ნელ-ნელა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ორივე ფაქტობრივად ბოლო ეტაპზე ხართ ნელ-ნელა. აუ, აჩა. არა უშავს, აიყვანე. აიყვანე. მიდი. მიდი მიშა, ხო. აუ, სოფო. ნელ, მიდი. დაი მე. გასაკეთებ. არა, მაქება როგორ შეგაცთინე ბოდიში. ვაიმე, არ გინდა. ახალი მოდი. ვაიმე, სამსამი დააგროვა. ნელა ქენი მიშა, ნელა. არა, ბოლოს. მიდი. რა გამაკეთე. აი, სუდია, მეშინი არ წავიდე. ძალიან რთულია. მიდი. ნელა ქენ, ნელა მიშა, ნელა, ძალიან უბერო ბოლოს. მიდი და ნუმიდი ხარ. აი, ეგრე მოიხდება ხარიზეს. ხო, მაგრამ აქ ერთ-ერთი უნდა იყოს. ო, რა არის ამდენ? მიგიწყათ ამდენ შეაგროვეთო? და ბიჭინი შეგიძლია. აცებიო. კარგი, არა უშავს, არა უშავს. სასი ამცი. მაგიდას მე. არა, ცირა. ისე ნერვიულა მართლა ღირს. მიშას სიმაღლე დაეხმარა იმაში, რომ კარგად. ხო, რა მე პატარა ვარ და იქ მეშინა. არა, და პირიფი საჩოქილი ვიყავი. ეს არაფერს არ ცulis, რადგან შემდეგი გამოწვევა არის, მოიპოვე პრიზი და გველოდება 200